გამარჯობა, ეს არის Vortex-ის ბრენდის Spark Solar კოლიმატორული სამიზნე, რომელსაც მოყვება ესეთი ყუთი. ასევე მოყვება ორი რელსი, ერთი რელსი უკვე ზედ არის დამაგრებული, ესეთი მაღალი ვარიანტი, ასევე არის დაბალი რელსი. აი ესეთ სხვაობას აძლევს იარაღთან მიმართებაში. მოყვება ესეთი საწმენდი, პატარა ინსტრუქცია, მოხმარების წესების, ასევე ზომები, რაც არის. მოყვება ელემენტი, რომელიც უკვე დევს შიგნით და მაგასაც გაჩვენებთ კონკრეტულად. პირველ რიგში ეს მოდელი Spark Solar, რა თქმა უნდა თვითონ სახელიც გვიჩვენებს, არის solar-ზე, ანუ მზის ბატარეა აქვს, ანუ მზეზე შეგვიძლია ეს მოდელი დავტენოთ, ასევე შეგვიძლია ვამუშაოთ პირდაპირ ელემენტის საშუალებით. ესეთი ხუფი აქვს, საკმაოდ კარგი, არ მოძვრება, იმიტომ რომ მოთავსებული არის აქ და ამ ნაწილს თავისი ჭრილი აქვს იმისთვის, რომ ეს ნაწილი არ დავკარგოთ. აი ესეთი. ეს მოდელი არის ორი მოა red dot-ი. აი ესეთია. სამიზნის გასწორება ხდება აი ამ ორი წერტილის საშუალებით, აი აქ რაც არის, პირდაპირ ამის დატრიალების საფუძველზე. ასევე ამ მოდელს აქვს 9 განათების რეჟიმი. რეჟიმს უფრო არ დავარქმევდი, დავარქმევდი levels, აი დონეს რა, აი დონე იდეალური სიტყვაა ამისთვის. აი 9 განათების დონე აქვს, ეხლა გაჩვენებთ თითოეულ მათგანს, ჩართვა ხდება ჩვეულებრივად პლუსით. ეხლა ძალიან წვრილზეა, მოვუმატებ ნელ-ნელა და გამოჩნდება ეს წერტილიც. შეთვალეთ, რომ ერთხელ უკვე დავაწექით და აი ესე მოიმატებს ეს წერტილიც. ცხვრის მერე აი გაითიშება მოწყობილობა. ნახეთ, ისევ ესე მოიმატებს. მინუსით უკან დაკლება ხდება, აი აქ მინუს ღილაკი რაც აქვს. აი ესე, პლუსით ესე მომატება. თუ ჩვენ მინუს ღილაკს დავაწვევით დაახლოებით 5 წამის განმავლობაში, ეს გაითიშება. მოკლედ ამ მოდელს აქვს ორი გათიშვის მექანიზმი. პირველი არის ის, რომ თუ მეათე ჯერ დავაწვევით მაგალითად პლუს ან მინუს მიყოლებით, ამ შემთხვევაში გაითიშება და ასევე თუ მინუს დაახლოებით 5 წამის განმავლობაში დავაწვევით, ამ შემთხვევაშიც გაითიშება. მოკლედ რო შევაჯამოთ, ეს არის ორი მოა red dot-ი, Vortex-ის ბრენდის Solar, აი Spark Solar-ი, ეს არის მოდელი, რომელიც მუშაობს ელემენტზე, ელემენტი თავსდება აქ, ელემენტს გაჩვენებთ, რო არ გამომრჩეს. ეს არის ელემენტი, ელემენტის ტიპი არის CR32, იგივენაირად მოვათავსებთ აქ, აი აქაც აწერია ელემენტის მოდელი. 9 დონე აქვს, წერტილების 9 დონე აქვს, ანუ სიმკვეთრის. გათიშვა და ჩართვა ხდება აი ამ ორი ღილაკის მეშვეობით, ეს არის გასასწორებელი წერტილები და მოყვება აი ეს ნივთები, რასაც ვიდეოში ხედავთ. თუ რამე კითხვა გექნებათ, აუცილებლად გვითხარით. მადლობა.